Ოცდა თერთმეტ მაის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია გებადიჟება ზაფხულის ტურისტული სეზონის საზეიმო გახსნაზე. დაუვიწყარი და გასართობი ღონისძიებები თბილისში, ლისის ტბაზე, ქუთაისში, სამეფო უბნის პარკში, ბორჯომში, ცენტრალურ პარკსა და ბათუმის საოცრებათა პარკში. კონცერტები ღია ცის ქვეშ, ყვავილების ფესტივალი, საზღვაო ფრენბურთი და სხვა სპორტული შეჯიბრებები. რაჭაში გელით ორდღიანი თავგადასავალი შაორის ტბაზე. შემოგვიერთდი, დაიწყე ზაფხულის სეზონი პოზიტიურად.